მოგესალმებით ძვირფასო რადიო მსმენელებო, ეთერშია შუადღის პოლიტიკა FM 98-ზე და 5-ზე. რადიოს სივრცეზე ჩვენ ბრუნდებით შუადღის პოლიტიკის მესამე სეზონით, რომელიც ეძღვნება 2025 წლის ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებს. მე გურამ ნიკოლაშვილი ვარ, დღეს ჩვენი სტუმარი იქნება ბაჩო ოდიშარია. მადლობა. გინამეთ შემეშალა ბექა ოდიშარია. და ედჰოკის დამფუძნებელი პოსტივის წამყვანი და დღეს ჩვენ ვილაპარაკებთ მიმდინარე იმ ფონზე პირველ რიგში, რომელიც განსაზღვრავს არა მარტო საქართველოს, არამედ მსოფლიო დასავლური პოლიტიკის კონტექსტს, თორე მსოფლიოში პლანეტაზე ბევრი ქვეყანა არის, რომელსაც ეს ყველაფერი არ ადარდებს, მაგრამ ისაც ჩვენზე ახდენს ზეგავლენას, ეს არის ის ძვრები, რაც მიმდინარეობს დასავლეთში, რადგანაც მთელი საპროტესტო მოძრაობები, რომელსაც ჩვენ ქვეყანაში ვადევნებთ თვალყურს, მიუხედავად მათი რიცხოვნობისა სხვადასხვა დღეს, არის წარმართული ევროკავშირის დროშით, თუ შეიძლება ესე ითქვას, დასავლური ცივილიზაციის ალამით, რომელიც ცდილობს წარმოადგინოს დიქოტომია, რომ თითქოს ქვეყანაში მთავარი დაპირისპირების ხაზი გადის საგარეო პოლიტიკის არჩევანზე და ვექტორზე და ქართული იდენტობა სწორედ ამის მიხედვით უნდა განისაზღვროს, თუ ვისკენ ხარ შენ და საერთოდ კითხვის დასმა იმ ხრივ შეიძლება არავისკენ არ იყო და შენ გაქვს რაღაც შენი თვითყოფადი ეროვნული ინტერესები, ეს ყველაფერი ასევე რუსული პროპაგანდის შედეგია, მაგრამ როდესაც ჩვენ აი სწორედ ესეთი დროშები ჩქარა აი ასეთ სოფხედულობას გვახვევენ თავს, ამ განსაკუთრებულ მნიშვნელობას იძენს ის პროცესი, რაც მიმდინარეობს საზღვარგარეთ, იმიტომ რომ ის რასაც აქ თავაზობენ, რა არის თავისთავად თვითყოფადად იქ სადაც რასაც ქვია დასავლეთი, იქნება ეს ევროპა, სხვადასხვა ქვეყნები თუ ამერიკის შეერთებული შტატები და იქ მიმდინარე პროცესი. დღეს, ანუ უბრალოდ გუშინ ამერიკის დროით გაიმართა დაღუპული კონსერვატორის სპიკერის მოკლული უпростоრედ ჩარლი კირკის დასაფლავება, სადაც იმყოფებოდა ამერიკის პრეზიდენტი, ძალიან ბევრი ელონ მასკი და ბევრი ადამიანი და ეს კიდევ ერთხელ გვახსენებს აი იმ დიდ გარდამტეხ მომენტს, რომელიც გაჩნდა ამ იდეოლოგიური დაპირისპირებისას, სადაც მანამდე ბევრი ბრალდება ისმოდა და შემდეგ უკვე ჩვენ ვნახეთ შედეგი აი ამ ბრალდებების, იმიტომ რომ ეს შედეგი ამას მომწამლ პოლარიზებულმა გარემომ თავის შედეგი ესე ვთქვათ გამოიღო, ხო? და ადამიანი ვნახეთ ჩვენ ადამიანი, რომელიც მოკლეს სწორედ სიტყვის თავისუფლების გამო, გამოხატვის თავისუფლების გამო და ვიღაცისთვის მიუღებელი აზრების გამო. ჩვენ ვნახეთ აი ამ ნიშნით განხორციელებული მკვლელობა. მე ვიღაცას რა თქმა უნდა წამში იტყვის, რომ ეს არის ინდივიდუალური ვენდეტის აქტი, ვთქვათ და ამას არაფერი შეხება არ აქვს გარემოსთან, მაგრამ სიკვდილის მომენტ მავე დაადასტურა და ცხადყო, რომ არა, ეს არის სწორედ გარემოს ბრალი და ის სასყლეზე კონკრეტული თითის გამომკრავი არის სწორედ ამ გარემოს პროდუქტი, იმიტომ რომ ჩვენ ვნახეთ, ანუ აღტყინებული, გახარებული შეძახილები. სამწუხაროდ ჩვენთანაც ვნახეთ. ხო, ჩვენთანაც ვნახეთ. ამიტომ სწორედ ახლა აი ჩვენთან რა ვნახეთ და სხვაგან რა ვნახეთ, ამაზე ვილაპარაკებთ და პარალელს გავავლევთ და ეს ყველაფერი სხვა ვერაფრით ვერ მოინათლება თუ არა ტერმინით, რომელიც ახალი არ არის და რომელიც ეწოდება ლიბერალური ფაშიზმი. იმიტომ რომ რას ნიშნავს ლიბერალური და რას ნიშნავს ფაშიზმი ეს გასაგებია, თუმცა ეს ორი ტერმინის სიტყვა შეთანხმება აკადემიურ ლიტერატურაში ითვლება, რომ ეს არ არის მთლად დამკვიდრებული. უბრალოდ იმ დღემ ჩვენ გვანახა, რომ 10 სექტემბერმა რომ სრული უფლება აქვს ამ ტერმინს რო იარსებობს, იმიტომ რომ სხვა რამეში ვერაფრით ვერ გამოიხატება ეს დამოკიდებულება, რაც ჩვენ ვნახეთ, ხო? ანუ გამოხატვის გამო ადამიანის განადგურების საკუთარი უსაფრთხო გარემოდან სიხარული შეუძლებელი. თან ცოტა ისეთი მსხვერპლი მაინც იყოს, რა ქვია, რაღაცა რომ ის ბევრი მოტივი გქონდეს იმის რომ გეძიძღებოდეს, გზულდეს, რაღაცა მიგაჩნდეს, რომ აი ოკუპანტია და რა კაია რომ განადგურდა. ესეთ რაღაცასაც ვხედავთ, მაგრამ იქ თითქოს რაღაც გამართლება არსებობს, მაგრამ ჩარლი კირკის შემთხვევაში ეს გამართლება არ არსებობდა, იმიტომ რომ იმას ის ხო რაღაც სხვა ტიპის პოლიტიკური აქტიური მდგენელი. ერთი არ იყო ლიბერალი და ეს უკვე ძალიან დიდი წითელი ხაზი არის ლიბერალური საზოგადოებისთვის, რომ არა ლიბერალი კი არა ლიბერალიზმთან დაპირისპირებული და ნეოლიბერალიზმის კრიტიკოსი. და მისი ასეთი ფორმით მოკვლა იყოს მისაღები, ძალიან ჩვეულებრივი ამბავი არის. და მეორე, ქართველი ლიბერალებისთვის ამას ემატება ის, რომ მას არასოდეს რუსეთი არ გამოუცხადებია ოკუპანტად. შესაბამისად, ეს ორი წითელი და უკრაინას არ უჭერდა მხარს. გადაკვეთილი, არა, სხვა შორის უკრაინას არ უჭერდა მხარს, ანუ
არ ვიცი რამდენად ღირს ახლა ჩვენ საუბარზე იმას შევეცი ჩარლი რას საუბრობდა და რას არა ყველა შეუძლია ეს მოიძიოს თუ დაინტერესებს მაგრამ ის რომ უკრაინას არ უჭერდა მხარს ამერიკის მხრიდან მსგავსი ტიპის ჩართულობას რომელიც ბაიდენის ადმინისტრაციის დროს არსებობდა ამის გამო იყო მისი კრიტიკის ხაზი რაც არსებობდა ამერიკის და უკრაინის ურთიერთობის შორის თორე რა ვიცი მე არსად არ შემხვედრია ბევრი მაქვს ნანახი კირკის გამოსვლა სადაც ის ამბობს რომ კი უკრაინაში რომ რუსეთის ჯარი არის შესული უკრაინამ დაიწყო ომი არსად არ ხო მარტივად რომ გავამარტივოთ ეს ამბავი ხო და შესაბამისად იქიდან გამომდინარე რომ მოდი ჯერ დავიწყოთ ამ იქაური ლიბერალიზმით იმიტომ ჩვენთან ხომ მაინც ეს კალკია ჩვენს ეს არ არის ბუნებითი და ბუნებრივი მოვლენა ქართველი ლიბერალი არის პროდუქტი ქართველი ლიბერალი არ არის თავისთავადი მოვლენა რომელიც ამ საქართველოში ამ კულტურაში თუ ამ სოციუმში გარე ჩარევის გარეშე გამოიძერწა ისაა პროდუქტი გარედან კონსტრუირებული ხმის თავსო და ეს თან ძალიან მარტივად ჩანს და იშიფრება იმიტომ რომ ქართველი ლიბერალი არის მუდმივად იმ დასავლურ ტრენდზე ორიენტირებული რაზე უნდა გაბრაზდეს მას უნდა უთხრას დასავლურმა ტრენდმა რაც ხდება ცენტრში ის უნდა გაიმეოროს პერიფერიამ თუ ამერიკაში რაღაც თემაზე ლიბერალური ბაბლი ამბობს რომ ეს არის ცუდი იმას იმეოროს მე ის ქართველი ლიბერალი თორემ ეს იქიდან გამომდინარე რომ ჩვენი კულტურისთვის და სოციუმისთვის სრულად არათავსებადი რამ არის გამოდის მე ძალიან სასაცილო გამოდის სასაცილო როდესაც მითუ კამპანია რო იყო და უცებ საქართველოში რომ მითუ კამპანიის მედროშეები გაჩნდნენ თან ისეთი ტიპები რომლებიც მაგალითად იმ თაობშვილიანა სადაც მოტაცება ჩვეულებრივი პრაქტიკა იყო ამ ქვეყანაში და ხო მოტაცება შეიძლება გაიყვანო იმაში რომ ეს არის მითუს კამპანიის მორალის სრული უარყოფა და მაგალითად ეს არიან ის ადამიანები რომლებსაც არასოდეს ხმა არ ამოუღიათ ისევ მითუს კამპანიის მორალში ყველა ვერც ერთ უთხეში ვერ თავსებად ნაცების პერიოდის მდგომარეობასთან შესაბამისად ეგეც გამოდის რომ კალკიც ისეთ საქართველოში ლიბერალიზმის კალკიც ისეთი არის რომ კონკურენციას ვერ უწევს იმ დასავლურ ტრენდს რომელიც ჩვენთან შემდეგ ესე დაბინძურებულად შემოდის. ქართველი ლიბერალები ლიბერალად გამოცხადებული ილია ჭავჭავაძის მემკვიდრეები არ არიან, ანუ მის საფუძველზე არ არიან აღმოცენებული. რასაკვირველი. და პირიქით ეს არის მათი მხრიდან, ანუ გარედან თავს მეხორო ლიბერალიზმის გადააზრება და წარსულში ნაპოვნა ის ქართველი ლიბერალი რომელიც ქართველი ლიბერალი რომელიც თავის ხედავს ილია ჭავჭავაძეში უკვე წინადადება ხო ძალიან აბსურდულად ჟღერს. ამასთან პარალელურად საკუთარ თავს ვერ ხედავს მამული ენა სარწმუნოებაში. შესაბამისად ვერანაირი გამართლება ამისა და წინაპირობა იმისა რომ მან თქვას რომ ილია ჭავჭავაძე იყო ლიბერალი და მე მის იდეალებზე აღზრდილი ახალგაზრდა ვარ თუ ძველგაზრდა ვარ ოქსიმორონია რა ისეთივე როგორც შვიდობიანი დამხობა 4 ოქტომბრის დაანონსებული და ლიბერალური ფაშიზმი რომელიც შენ ამბობ რომ აკადემიურ ტერმინში არაა და ხო აკადემიურ წრეებში ეს ტერმინოლოგია არ არის იქ ნეოლიბერალიზმი არის და ზუსტად ვინც ნეოლიბერალიზმს აკრიტიკებს მათ შორის აკადემიურ სივრცეებში აკრიტიკებენ იმის გამო რომ ეს თანამედროვე ფაშიზმის ახალი ფორმა არის და რატო არის ნეოლიბერალიზმის ფაშიზმის ფორმა რო დააკრიტიკებ მისი ოპერირების ვექტორი ზუსტად იგივე არის რაც არის ფაშიზმი იმიტომ რომ ნეოლიბერალიზმი რომელიც გეუბნება რომ მე აბსოლუტურ თავისუფლებას და diversity-ს ვქადაგებ ამ თავისუფლებას diversity-ს ვქადაგებ მარტო იმ მონაკვეთამდე სანამ შენ ჩემ აზრზე რჩები შენ თუ ჩემ diversity-ს და ჩემ გაგებით თავისუფლების ნიშანს ვეტებს არ ეთანხმები შენ ესე იგი აღარ შენი აზრი უკვე ესე იგი აღარ უნდა ჟღერდეს საჯარო სივრცეში შენ სიცოცხლის უფლებაც აღარ გაუქმდე კი ჩარლი კირკის ფაქტორი მაგიტო იყო განსაკუთრებით მნიშვნელოვანი მთელი მსოფლიოსთვის და არა მარტო ამერიკისთვის რომ ძალიან ცხადი მაგალითი არის ტრაგიკული და ძალიან ცხადი მაგალითი არის იმისა რა პროდუქტი არის თანამედროვე ნეოლიბერალიზმი და ეს იდეოლოგია რას და როგორც ცნობიერებას აყალიბებს. იმიტომ რომ შენ როდესაც შეგიძლია
გაამართლო ადამიანის ასეთი მკვლელობა იმ არგუმენტით, რომ ის ჩემთვის მიუღებელ რაღაცებს იძახდა და მე ვთვლი, რომ ის სიძულვილის ენით ლაპარაკობდა და რა არის ხო სიძულვილის ენა, რას ედავებიან სიძულვილის ენა, მათთვის სიძულვილის ენა არის, რომ ეს ადამიანი არ ემხრობოდა აბორტს, მათთვის სიძულვილის ენა არის, რომ ეს ადამიანი ბიბლიური პასაჟებით ცდილობდა რომ გამართლებინა. მე დავინახე, თალთ ეგრე არა. ჩემი აზრით, ანუ გაამართლოს კიდე ერთ-ერთი პროდუქტი არის თავარი ემოციის. ეს არის ისაც თვითონ ძალიან უყვართ რა. აი სხვა შორის ჩვენ მე აქაც მაქვს გატესტილი. რაღაც არგუმენტებით რომ ძირთად დავარაზე მიდის ხო უკრაინაზე ჩვენთან. და თავარი ფონტის ხაზი ახლა იქ გადის ხო? ჩვენც ამას ვაღიარებთ რომ ის წვეთს გეოპოლიტიკის რეგიონის ბეც, მაგრამ იმათვის ეს ღირებულებრივი მნიშვნელობა აქვს უკრაინის ომს. არა იმდენად გეოპოლიტიკური რა, იმიტომ რომ უკრაინის ომი ყოფს სამყაროს როგორც მათ ქონათ აღქმული ორ ნაწილად შავად და თეთრად ხო სიკეთის და ბოროტი. ეხლა იქ როლები გასაგებია როგორ არის განაწილებული, ბოროტება არის რუსეთი, უკრაინა არის სიკეთე და შესაძლოა სიკეთემ უნდა გაიმარჯვოს. ეს არის მეთვის მნიშვნელოვანი რომ სამყაროს აი ესეთი ხედვა შენარჩუნდეს. და როდესაც შენ რაღაც არგუმენტები მიიყვანო, აი სამყარო მგონი სხვანაირია, იმიტომ რომ ანუ არსებობენ ქვეყნები, არსებობენ სხვადასხვა ზომის ქვეყნები, მე ამ ქვეყნებს აქვთ ინტერესები, შეიძლება არსებობდეს პროქსიომები, არსებობენ სპეცსამსახურები, ისინი იქ რაღაცებს მაიმუნობენ, რაც შენ არ იცი, აი წეგან მაგალითად გაგიხარდა რომ ქართული წარმოშობის იყო მგონიო, რომელიც უკრაინული წარმოშობის აღმოჩნდა ქალი, რომელიც დანიშნეს Mi6-ის დირექტორად ლონდონში, ამაზე ბევრი იკვლიეს და მთელი რისერჩი ჩაატარეს და მე ეამაყებოდათ რომ რაღაცა Daily Mail-ის თუ ვიღაცის გამოძიებაში ჩვენ წვლილი შევიტანეთ, მაგრამ იმაზე არ დაფიქრებულა რომ აბა Mi6 რითია დაკავებული და რას აკეთებს, ეს გამოეძიებინა ისტორიულად რაც ცნობილია, რაც არ არის ცნობილი, რაღაცა აუდიტორიისთვის სურათი მიეწოდებინა, ხო? ანუ გონი სამყარო სხვანაირია, სადაც არსებობს კონკურენცია, ინტერესები, შეთანხმებები, მოკლე ან გრძელვადიანი და ასე არის, რასაც ჩვენ ვიძახით, გესმის და ამაში არ უნდა იყოს მიამიტი. ვინც გაძლევს შავ-თეთრ სურათს, ის მე მგონი манипуляციას ცდილობს. ჩვენ ხო იმაზე გვაქვს თან რეალური ისეთი ხილვადი პრობლემა, რომ ადამიანები, რომლებიც ზუსტად იმას ხადაგებენ, რომ ბევრი კითხვები უნდა დაისვას და არ შეიძლება. ხო, ზუსტად ამას ეს ეხება მარტო სახელმწიფოს საქმეს. სხვა შემთხვევაში, როდესაც შენ გიჩნდება რაღაცეებზე კითხვები და ამ კითხვებზე გინდა რომ ისაუბრო, მაგრამ ეს ლიბერალურ დოქტრინაში არ ჯდება, იმაზე გეუბნება რომ შენ ეს მოიგონ. აი მაგალითი, კარგი მაგალითი არის deep state. ან deep state-ზე საუბარზე, როცა გეუბნებიან რომ ეს შენ ახლა მოგონილ რაღაცაზე იმას რომ ისთერბანიზე მელაპარაკები, როცა მართლა ეს საქართველოში წარმოშობილი ტერმინი ხო არა, რომელმაც აქ დაიდო საფუძველი და ხო, მაგრამ შენ როგორც იყენებ ეგ არის არასწორი რა. ან მე რა რომ ამერიკული კანონით არგნეს რუსულია. ანუ ეს ხო რაღაცა ეს ჰიპერბოლიზებული არგუმენტაცია ხო არსებობს, მაგრამ ნახე რას ვიძახი, როცა მიიყვან აი ამ წეგარ აზრს გავაგრძელებ, კუთხეში მიიმწყდევ, იქ ტიპი გეუბნება რომ კაი გავიგე, მაგრამ მე შენ რა გიხარია. როცა არგუმენტაცია მოყავს, ნახე ბრძოლის ველზე მდგომარეობა სხვა არის. მეუბნები კი არ მიხარია, просто რაღაც რეალობას აღწერთ. არა, შენ რა აი ეს გახარება არ იქცა ბოლო არგუმენტი. ეხა ზუსტად ეგ მაგაზე წამოეგნენ. იმიტომ რომ თავარი ამოსავალი წერტილი რაც იყო, ეს იყო ყველა კომენტარი იყო ეს სარკასტული, ირონიული, პირდაპირი, გამოხატული თუ დაცინვითი, იყო შეიცავდა აი ამას. მათ გაუხარდათ, რომ მათ ნახეს იდეოლოგიური ოპონენტის განადგურება. გაუხარდათ რატო? იმიტომ რომ იმას კიდე ერთი მახასიათებელი ჰქონდა იმ ჩარლზს რა, რომ ძალიან რთული იყო მისთვის ოპონირება. იმიტომ რომ ფლობდა ძალიან ფართი არსენალს, შეეძლო კომუნიკაცია, ძალიან დაეპატარავებინა დიდი ჩვენ მე ბევრს ლაპარაკობ, ასეთი ის არ ჭირდებოდა შესავალაც იახსნა პირდაპირ აი პინგ-პონგივით ეთამაშებოდა ამათ და ეს იყო დაუძლეველი სიმაღლე, ხო ხტები? აი ვერ ახერხებდნენ რა. გასაგებია რომ დიდი გავლენა მათ შორის. კოლეჯის სტუდენტები, მაგრამ არც ის იყო ძალიან ხან ის ძალიან ახალგაზრდა იყო, ხან იმას საყვიდურებდნენ რომ შენ კოლეჯიც არ აქვს დამთავრებული, მაგრამ ეს ამას ახერხებდა, ხტები და აი აღმოჩნდა რომ მოდი ესე ვთქვათ რა. აი არგენტინის ნაკრები რო თამაშობს რა. ხო უნდა მოუგო და მესი არგენტინის ნაკრების ნაწილია. შენ რო ბრაზილიის ფანი ხარ, უნდა გაგიხარდეს რომ თავარია მოუგო, რომ მესი დაიმტრა. უი რა კარგია, გესმის და მისის თავარია მოუკვდა. ხო, ეს ეხა ხომ ნახეთ ჩვენ რაც არის, ანუ ენა კი არ მოაძრეს, ანუ მე კიდევ ამსუბუქებ ამას. ანუ ესეთი მიდგომა არის, რომ ყველაფერი გამართლებულია თავარი მოუგო. ანუ სამყარო უნდა იყოს შავ-თეთრი, ოღონდ იმ დათქმით, რომ შენ რომელ ლიბერალები, რომელ ნაწილსაც მიაკუთვნებენ თავს, რომელ ფერსაც, ის უნდა მართავდეს, ანუ ის უნდა განსაზღვრავდეს.
იმიტომ რომ მაგალითად ქართველი ლიბერალის ერთ-ერთი ყველაზე ხშირად გამოყენებადი ფრაზა დიდი ხნის მანძილზე, ეხლა დიდი ხანი მე არ შემხვედრა ყოველ შემთხვევაში, მაგრამ დიდი ხნის მანძილზე ჩემი სტუდენტობიდან მოყოლებული. იყო ის, რომ თავის იდეოლოგიის ერთ-ერთი გამართლება რო აი რა ძვირფას და ღირებული არის ეს, რომ მე შეიძლება არ გეთანხმებოდე, ვოლტერს რასაც მიაწერა უფრო. მე შეიძლება არ გეთანხმებოდე. მაგრამ მოუკვდები შენი აზრის თავისუფლებისთვის. და აღმოჩნდა რომ მოგკლავ შენი აზრის თავისუფლებისთვის არის ეგ და არა მე მოვკვდები შენი აზრის თავისუფლებას. ანუ ადამიანებმა ჩამოეყალიბეს იმდენად იმხელა მიუღებლობა განსხვავებული აზრის, რომ შენი განსხვავებული აზრი უკვე აზრი აღარ არის. არა, იმიტომ რომ მაგას ვფიქრობ, ეგ აღარ არის, ეს არის პროპაგანდა. კი, ეს არის იმ კალიბრის მავნებლობა, რომელიც იმსახურებს გაჩუმებას და ეს გაჩუმება რა მეთოდით აღსრულდება, იმას უკვე აღარ აქვს მნიშვნელობა, ყველაფერი იქნება გამართლებული. იმიტომ რომ თუნდაც ჩარლი კირკის კოლობის შემთხვევაში და იმიტომ არის ეს კარგად განსახილველი თემა და ხშირად სასაუბრო ამაზე, რომ იქ მარტო ჩარლი კირკის როგორც კონკრეტული ადამიანის გარდაცვალება და რაღაც კონკრეტული იდეოლოგიის მქონე ადამიანის გარდაცვალება არ უხაროდათ, ის უხაროდათ, რომ იქაური ქოცი მოკვდა. იყო ესეთი კომენტარები გინახავს დარწმუნებული ვარ შენც. რომ რატო ვიღაც რატო იმაშობად იცი შენ ამას რა მოსდევს საბოლოოში ირიბათ ისინი რას აღწევენ ისინი აღწევენ რომ მაგალითად აი ნაცი და ქოცი პოლიტიკური იარლიყია ხო თითქოს რაღაცა პოლიტიკურ αφილიაციას განსაზღვრავს მაგრამ თანათანობით ჩვენ ხვდებით რომ ქოცი ტერმინი ინაცვლებს ბევრად კულტუროლოგიურ სიმღერაში რომ ეს რაღაცა ერთგვარი იდენტობის მარკერები გახდა რომელიც რაღაცა ტიპის ადამიანს აღწერს და იმდენად გააფართოვეს ეს წრე პირთა წრე თავისის დავიწროების კვალდაკვალ, იმიტომ რომ მათ მიაჩნიათ რომ მათი განსაზღვრებით ჩვენ თუ ვიღაცას ნაცს ეძახი, ეს რაღაც ერთგვარი იდეოლოგიური განსაზღვრება კი არ არის, რომელიც გარკვეულ მსოფლმხედველობას ასახავს. ეგეთიც ჰქონდა სხვათა შორის, ამაზე შეგვიძლია ვილაპარაკოთ. არამედ ეს არის აი სადღაც უნდა პარტიის მანდატი გდებოდა ძირში. ერთის მხრივ იმას ავიწროებს, მაგრამ მეორეს მხრივ ისე აფართოვებს იმ პირთა წრესაც შეიძლება რაღაცა ქოცი, მენტალური ქოცი, პროტოკოცი, 1000 რაღაცა ეწოდოს, საბოლოო ჯამში რაღაცა დიდი საქოცეთის ნაწილი იყოს, რომ უკვე ეს გაუტოლდა განსაზღვრებას, რაც უკვე ქართველი. ანუ ქართველი უკვე მისი განსაზღვრებით და მათ ენაზე გრუზინი გახდა ქოცი. და რაც არ არის ცუდი შედეგი, იცი? ანუ ესეთ სამყაროში ცხოვრება პრაქტიკულად ნიშნავს, რომ რაც ჩვენ ვიძახით, ყველაფერი ზუსტად ეგრეა. რომ ეს არის აბსოლუტური უმცირესობის მიერ რაღაცა სხვადასხვა მექანიზმების ბულინგი, ამაზე მქონდა დაწერილი, გუშინ ძალიან საინტერესო სტატუსი დავწერე, უბრალოდ ავიღე მათივე კვლევის რაღაც ინსტიტუტი იყო ტექსტი, რომელიც შეაფასა რაღაც როგორ იყო დეჰუმანიზაციის გამოყენება რაღაც ძალადობაში თუ ასე შემდეგ. უბრალოდ მივხვდი რომ ეს ტექსტი თავის თავზე აქვს დაწერილი, რაღაცა რამდენიმე ტერმინი უნდა შეცვალო და ძალიან მშვენივრად იკითხება და უმარტივესად მოვიძიე ამის თვალსაჩინოება, როგორ ასახავენ ამ ყველაფერს და აქედან გამომდინარე შეიძლება ითქვას, რომ ისაც იყო ხელოვნური ტერმინი და რაღაც ისეთი ნაძალადების შეერთება ცნებების ლიბერალური ფაშიზმის, დღეს ხდება სრულიად რელევანტური და აბსოლუტურად ადეკვატური მისი გამოყენება. იმიტომ რომ ის როცა შენ ესეთი ნიშნით ცდილობ ადამიანთა მთელი პოპულაციის უბრალოდ განადგურებას ესენი უნდა გაქრნენ, ანუ რუსები, ანუ რუსებისგან მტრისგან შეიქმნა მერე მტრის ხატი, ხო? რუსოფობია გადაიზარდა რუსოფრენიაში. მერე ხდება აი ამ მტრის ხატის გავრცობა, რომ არა, ესენიც ისინი არიან მტრები და შემდეგ. მეც არაფერს არ აკეთებდა ფაშისტური გერმანია, როცა ესეთი ნიშნით ნადირობდა ებრაელებს. ხო, ანუ დღეს ახლა მაგალითად გერმანიაში ვიღაცას რო დაუძახო ფაშისტი, გერმანიის კონტექსტიდან გამომდინარე, ხო არის ძალიან დიდი შეურაცხყოფა, კი ბატონო, ნუ ახლა AfD-ს მაგის მიხედვით გწავავენ, ხო? მაგის მიხედვით არ აქვს ეთერები, მაგის მიხედვით არ აქვს ბილბორდები არჩევნების წინ, იმიტომ რომ ეს არის ნეოფაშისტური ორგანიზაცია, მათ მიერ გაცხადებული. ოპონენტების მიერ გაცხადებული, თქვენ ხართ ნეოფაშისტები და ეს არის რაღაც ახალი ჰიტლერი იბადება და ჩვენ ამას ხელი უნდა შევუშალოთ ყველანაირად, მიუხედავად იმისა, რომ ეს არის ყველაზე მზარდი რეიტინგის მქონე პარტია. ჩვენთან ანალოგიური არის ის, რომ შენ ეს ლიბერალური თუ ნაცცნობიერების, რომელიც საბოლოოდ ერთი და იგივე არის, როდესაც არჩევნებზე ან აიმე ტიპის ცვლილებაზე დგება საქმე. მისთვის შენ როგორღაც გაგაფუჭოს, ერთადერთი რჩება ის, რომ ხარ რუსი. ოღონდ რატო ხარ რუსი, მე მაგას მნიშვნელობა აღარ აქვს. ამ შემთავარია რომ ეს იარლი მოგეწებოს, შენ შეიძლება არასოდეს არაფერი პრორუსული არ გეთქვას ან არ გაგიკეთებინოს და პირიქით რაც არის მაგალითად მთელი ქართული ოცნების 13 წლიანი მმართველობის მანძილზე, იმიტომ რომ რეალური ხელშესახები ფაქტთან მიახლოებული, ფაქტთან მიახლოებული წამოსაძახებელი არ არსებობს, რომ აი ეს პრორუსული საქმე იყო.
ან რაღაც აი ეხლა აქ თქვენ რუსული საქმე გააკეთეთ. ხო, ნეგეც ძალიან ბუნდოვანი რას ჩანს რუსული საქმე, ანუ ვერ ხვდები ან ქართული დასავლური. ორი მაგალითად ერთ-ერთი თავი ბრალდება გახსოვს რა იყო, რომ თქვენგან რუსეთში მიდის საყოფაცხოვრებო ტექნიკა, რომელსაც მე ტანკის ნაწილებად იყენებენ. ხოსოს რაღაც ისინი საერცხ მანქანები რაღაცები გადის და ამას ვერ რუსები იყენებენ ტანკის. ეს არის ომში წლებია რაღაცა გადის და რაღაცა გამოდის. შენ აგრეთვე ის უნდა გაიხსენო, რომ მე მგონი გაგრას MI6 ახსენე და ბრიტანეთის დაზორვა, სადაც გაჩნდა ბრალდება, რომ რუსებს ეხმარებით სანქციების გვერდითავალში, ოღონ არ მოვიდა არანაირი არგუმენტი ამის შესახებ. რომ აი აქ დაგინახეთ და აი აქ აღმოვაჩინეთ და აი აქ გაიშიფრა. მსგავსი არაფერი არ თქვა. უბრალოდ წამოვიდა ბრალდება, ხო? რაღაც ბრალდებას უნდა გააჩნდეს, ხო, თავისი საფუძველი. მაგალითად, იმ დღეს კალაძის კომენტარს უსმენდი, სადაც მან თქვა, რომ არასოდეს ჩვენ არ გვილაპარაკია ანტიამერიკული და ანტიევროპული რიტორიკით. რაზეც შემდეგ აი მარტო ეს წინადადება წავიდა და გაიტანეს ეს ოპოზიციურ მედიაში, როგორც აი როგორ მოითხოვა. და რო კითხო ამ ადამიანს, რომ აბა თქვი რეალურად. მე წავლენ იმას, რომ აბა deep states რატო ეძახით. და როდესაც საუბარი მიდის ანუ ეგეთ პრიმიტიულ და იდიოტურიც კი. საკითხი რომ deep states რატო ეძახით და deep states აბა ტრამპი რას ებრძვის? რატო იძახის? ხო, მარტივია, ხო? ანუ deep state-თან ანუ deep state-ი არ არის რაღაც ტრამპის შემოღებული ტერმინი, კაც deep state-ზე ძალიან დიდი ხანია მიდის საუბარი, მათ შორის, რა ვიცი მე. მეზობელ კულტურაში სხვათა შორის. საიდანაც დაიწყო ეგ. კი ბატონო. შესაბამისად საუბარი იმაზე, რომ ჩვენ ვართ მდგომარეობასაც დაუსაბუთებულ ბრალდებაზე თითქოს თავის მართლების პოზიცია გვიჭირავს. მე მგონი რომ აქედან არის ძალიან მარტივი გამოსავალი, ბრალდება უნდა მიიღო მაშინ და თავის გამართლება უნდა ცადო მაშინ, როდესაც ამ ბრალდებას მოყვება რაიმე ტიპის არგუმენტი. რომ აი ეს ამის გამო, შენ ხარ ეს ამის გამო. ანუ შენ მე რო გეუბნები რომ რაღაც გუშინ ვიღაცაზე იზალადე, მაშინ უნდა მანახო რომ ვიღაცა. მაგრამ იცი ეს ხალხი ის წრე მიეჩვია, აი მსგავს აი ხა განსაკუთრებით არჩევნის მოახლოებასთან ერთად აი მიმდინარე დღეებში მსგავსი სიგიჟე გახდა ყოვლის მომწვევი. ანუ ისინი ყოველდღიურად იგონებენ თავიანთ სამყაროს, მე ჩამოждდებიან ეთერებში, განავრცობენ ამას, მიდიან გარკვეულ დასკვნებამდე, რომ ჩვენ ახლა ვცხოვრობთ ესეთ რეალობაში, მე ამ გამოგონილ რეალობაში არეკლილი ნამდვილი რეალობიდან ესე ვთქვათ, არეკლილი ხდომილებები ირეკლება ამ გამოგონილ რეალობაში და მე იმას აკომენტარებენ. ანუ მაგალითად ადამიანებმა ნახეს კადრები, რაც აჩვენა შიდა კამერამ, რომ ჩამოვიდა ემირატების მეფე, საემიროების მეფე, შეხვდა ბიძინა ივანიშვილს და ადამიანებმა დაიწყეს აანალიზო ხელი როგორ ჩამოართვა, გაყიდა საქართველო, იქ მოხსნეს პრემიერ-მინისტრი და დანიშნეს სხვა მინისტრი, იქ ადამიანი დანიშნეს გუშინში მინისტრი იყო, დღეს გახდა თურმე რაღაცის კურატორი. ეს ყველაფერი ხდება სრულიად რაღაც სარკეების სამყაროში, სარკე მაინც რაღაც რეალობას ირეკლამებს. აი ამ გამოგონილ სამყაროში რომ რაღაცაზე ილაპარაკო. როდესაც შენ არ გაქვს საფუძველი გიწევს ეგეთი რაღაცის მოგონება. რომ აი თავი რამდენი სანტიმეტრით დაიხარა გამარჯვების დროს და ეს იყო თუ არა იმის მანიფესტაცია, რომ აქ ქედმოხრილი იყო ერთი მხარე მეორეზე. ანუ ესეთ იდიოტობას მე სრული სერიოზულობით ჯდებიან ეთერებში და განიხილავენ, გუშინ ახლა ის ყავდათ. ლევან ბერძენიშვილი მიყვანილი რომულარსი აღარ მოსმენ ტელევიზორს. საუბარი მიყურებია და რაღაც შეიძლება ანტიკური ხანის ბერძნული დრამატურგიის წესები ეგეც არა იმ დონის პრიმიტივიზმზე დავიდა რომ აი ყოველგვარი არგუმენტის გარეშე ესე просто ნასროლი ბრალდებით რომ მან დაიწყო ბიზნეს ივანიშვილის ფსიქოტიპის გაშიფრვა და თქვა რომ მას უყვარს ისეთი ადამიანები რომელსაც აქვთ ბევრი ფული და შესაბამისად ის ცემს პატივს მარტო ასეთ ადამიანებს და ჟურნალისტმა დაუსვა ძალიან მაგარი კითხვა ანუ პუტინსაც პატივს ცემსო და იმან დასკვნა დადო რომ რასაკვირველიო ეხა იმას რომ ამდენი ფული აქვს აბანაშოვნიო და როგორ შეიძლება პატივს არცევდეს ანუ ესეთ პრიმიტივიზმამდე დადის მთელი ეს ნარატივი და ამას როგორღაც მე ამ მიკროსოციუმში აქვს მხარდაჭერა და ამას როდის აი გამოვიჭირეთ
აი თურმე რაში ყოფილა საქმე. აი ხა უკვე ვიცი. საბოლოო ჯამში ემსგავსება რას? რაღაცა ერთგვარ ბრაზილიური ან თურქულ სერიალს, ხო, რომელიც ყოველ დღე რაღაც პერიოდულად მაგ ხარისხითაც ვერ არის, მაგრამ ჟანრობრივად ვიძახ, იქ ხო რაღაცა ხდება. ეს რაღაც ხუან მედედა კი არა მამა, რაღაც სიგიჟე ხო. ხდება და რაღაც მომხარებელი ამას ხავთ, ისიც ხო თან სეგმენტურად კეთდება, ხო? ანუ ყველა ბრაზილიური და თურქული სერიალის გადაღება იცის, რომ ეს არ არის მთელი მოსახლეობის, ეს არის რაღაც ნიშური პროდუქტი, მაგრამ სახლში ვისაც ტელევიზორი ჩართული აქვს, იქ ეს ყველაფერი მიდის და ოღონდ იმ მაყურებელმაც იცის, რომ მე მინახავს ახ ადამიანები 90-იან წლებში უყურებდნენ ფეს ტელეფონზე უყურებდნენ, უყვებოდნენ. ეს სადღაც არის პარალელური არარსებული რეალობა. დღეს ადამიანებს ამით იჯერა და მე ვხედავ ტიპების სტატუსებს წერიან, როგორ ავიდა ავტობუსში, მე რაღაცა უსმა ვიღაცას კითხა, იქ რაღაცა მოაწყო დემარში ამა ანუ ადამიანები ამით ცხოვრობენ და ნელ-ნელა შიზოფრენიის ნიშნები უფრო და უფრო ღია. საბოლოო ჯამში მე არც მალავენ ყველა ეს ადამიანი რომ დამოკიდებული არიან, მაგრამ ამას აქ გავლენა, ანუ ამას აქ გავლენა საზოგადოებაზე, მედიაზე, ამით ხდება გარკვეული იკვებება გარკვეული აქტები. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ჩვენ რეალობას ნელ-ნელა მიუახლოვდეთ. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი თარიღი, ეს პერიოდიზაცია არსებობს რა, ამ თარიღების ხო ხდები და არის არჩევნების დღე. როცა ხვდებიან რომ სავარაუდოდ არის ერთ-ერთი ან საბოლოო გაბრძოლება, იმიტომ რომ შემდეგ უკვე კვეთის წერტილი აღარ რჩება რა, ანუ ეს შიზოფრენია დარჩება ლოკალიზებული სადღაც და ეს ქვეყანა გააგრძელებს თავს. კითხე გინდა გითხრა როგორ განვითარდება? აი ზუსტად მაგი მინდა გითხო. ესენ შეიკრებებიან, რა რაოდენობითაც შეიკრებებიან. ის პაადაბურჟულაძე გამოვა და რაღაც პრიმიტიულ და ბანალურ სიტყვას იტყვის. შემდეგ რაღაც დროის მანძილზე იქ იქნებიან, არავინ ამათ ყურადღებას არ მიაქცევს. სადღაც მოუწევთ რომ დაიშალონ. არა, არ დაიძრებიან რუსთაველზე? არ დაძრე ხო, ანუ მაგრამ რაც აქვს დაანონსებული, მაგას შეკრება დამსვით და მივედი პარლამენტზე. ეთემენ კი ვარ 8 საათი რო გახდება და არაფერი რო არ შეიცვლება. მან ხო უკვე რაღაცა უნდა სოფლიო განი შვიდობა როგორც დონ პასკუალე. ესენი ამბობენ რომ ჩვენ არ ვაპირებთ რომ რაღაცა ან ძალადობრივად ან ფიზიკურად მივახციოთ ამ ჩვენს სასწაულს შედეგს. შვიდობიანი დამხობა უნდა გავაკეთოთ, ხო? შესაბამისად ესენი შეიკრიბებიან, თუ ამ იმაზე გვაქვს საუბარი, ჩვენ არაფერს არ ვაპირებთ და ამაში რჩებიან. თუ მართლა არ აპირებენ არაფერს და არ აქვს დაგეგმილი არაფრის გაფუჭება. მათ მოუწევთ შემდეგ იმის თქმა და თუ ეს ასე იქნება, ანუ თუ მათი მხრიდან ძალადობის გარეშე ჩაიგდეს ეს დღე. მათ მოუწევთ იმის თქმა, რომ ეხლა დღეს 8 საათზე შეიძლება ხელისუფლება ვერ გადავიბარეთ, მაგრამ რევოლუციას ჩაეყარა საფუძველი. და ეს რევოლუცია გახდება უკვე პროცესი. როგორც არის რაღაც მე-300 დღე უწყვეტი პროტესტის, იქნება მე-300 დღე უწყვეტი რევოლუციის. როგორც მიშა ყვდებოდა 1 წელი, ახსოვს ხო, ათლო მიდიოდა მაგაზე. თავიანთ არხებზე ქონდათ მთლელი გაკეთებული მაგაზე. იქნება ეგეთი მთლელი მე. ოღონდ ეს იქნება რევოლუციის მთლელი. იმიტომ რომ ზუსტად ეგრეთ ჩვენ 13 წელია გვითვლიან დიქტატურას. ჩვენ ხო 13 წელი დიქტატურაში ვაცხოვრობთ. ოღონდ არც ერთი დიქტატურის გამოვლინება არ არის ყველაზე მაგარი რომ გუბაზი რო გითვლის მაგას. აჰო, ეგრე. 13 წელიან დიქტატურას თვითონ იძახის. ხო და არ მე მგონია რომ ეგრე იქნება ეს რევოლუცია დაიკიდება ისე როგორც არის დაკიდებული, როგორც იყო დაკიდებული მიშას სიკვდილის ქრონიკა და როგორც არის დაკიდებული ეს აქციები. და რო თქვა რომ აი რევოლუცია მოხდა, აი მოხდა. ჩვენ ვარ არაფერი არ დაუშლით რეალურად ხელს. გახსნა თავისი არ ვიცი რაღაც იუსტიციის სახლი ან ოპერა თავისი და რო ისე რო რესურსი უნდა მაგას, მაგ რესურსს ვერ გაკაჩავენ თორემ. კი, შეიძლება. ანუ ეგ რაც Minecraft-ში რო გადავიდან მაგალითად კომპიუტერով თამაში, იქ რო გააკეთონ, იქ რო ააშენონ პატარა საქართველოს მათთვის ელექტრონული ლიმიტი აპირებდა არჩევნებში. ხო და მათთვის მისაღები იქ რო გააკეთონ და ყველა რა თავის სახელით დაარეგისტრირდეს იქ რა პირად. პატარა ყველა დაარეგისტროს თავის და იქ ისედაც ხო ანუ ეს ხალხი ხო ისედაც სოციალში უფრო მეტად ინვესტირებული ვიდრე რეალურ ცხოვრებაში და მათაც ბევრად უფრო გაუსწორდებათ ქვეყანასაც. ან შეიძლება ზეციური სათიბე რო გამოიგონონ და იქით. კი ბატონო. ან შეგვიძლია იქ როცა შეიკრიბნენ გალია დავადგა წევიდან რა და იყავ და გალი ისინი თვითონ იქ თავის პოზიცნობენ თავს. არა, ხო და იყავით თქვენ. არსებობენ ეგეთი არა, იმიტომ ამ გალის იქ თუ ანტილიბერალური საქართველოს იწება. აქ ვეღარ ხართ თქვენ კომფორტულად. აქ ამ ზღვარის იქით უკვე გეზიზღებით და იყავით თქვენთან რაღაც ერთმანეთთან რა ჯიგრულად რა. ხო და ანუ მაგალითად აი დასაწყისში რო ვლაპარაკეთ იმაზე რომ ეს ყველაფერი არ არის არც ერთ შემთხვევაში ბუნებრივი პროცესი. და არის და მე ეგ მაგ დასაწყისს მინდა დაუბრუნდე რატო არა მე მაინც მაქვს ილუზია რომ
იქნება ეს აი თვითნაბადი აქ აღმოცენებული გარსაგებია რომ ბევრი იდეა იმპორტირებულია ერთ გეტყვი და მე მგონი ეგ იქნება საკმარისი არგუმენტი იმისა რომ ეს არ არის ისეთი თვითმყოფადი და ავთენტური მაგალითად რუსეთ საქართველოს 2008 წლის ომის შემდეგ რუსეთი ისეთი წითელი ხაზი არ გამხდარა როგორიც გახდა რუსეთ-უკრაინის არა 2014-ის არამედ 2022-ში არ დაიწყო 22-ის ომის შემდეგ. ანუ მას შემდეგ რაც ეს გახდა ტრენდი, 2008 წლის ომი ტრენდი არ იყო. არავინ არ ლაპარაკობდა ამაზე, მაკკეინმა გამოიყენა ერთი წინასაარჩევნო რაღაც გამოსვლაში. 2014-ის ყირიმის ანექსიას და იმად დაათმობინეს. მაგასაც დიდი გამოხმაურება ასეთი არ ქონია. როდესაც უკვე მთელი ლიბერალური ელიტა, მთელი დასავლური პრესა, სრული პროპაგანდა ჩაერთო და ეს იყო მხოლოდ უკვე 2022. ხო არ მეშლი ხო 22. არა, რაც 22 წლის 24 თებერვალი მაგას არ დავიწყებს. მას შემდეგ გადაწყვიტა ქართველმა ლიბერალმა, რომ მე რუსულ ფილმში აღარ უნდა ვითამაშო, თორე ის მანამდე რუსულ ფილმში თამაშობდა. მანამდე რუსულ ჰონორარს იღებდა, მანამდე არანაირი პრობლემა არ ქონდა. პუტინის სურათიან საკლასო ოთახში ეთამაშა რუსი თუ რუსზე შეყვარებულის როლი. მაგალითად მანამდე ნინო ქათამაძე ჩვეულებრივად დადიოდა და რუსეთში კონცერტებს ატარებდა, მაგრამ რუსეთ-უკრაინის 2022-ის ოღონდ არ 2014-ის. ომი აღმოჩნდა მისთვის წითელი ხაზი. ხო, მაგრამ ბუნებრივი არ არის. არა, ნუ იქნება ეგრე გამძაფრდა. არა, შენ ამაზე გითხრეს, რომ აი ეს უკვე წითელი წერტილი არის. წითელი ხაზია ეს. შენ როცა 2008 წლის ომი საკმარისად არ განიცადე იმისთვის, რომ ეს ყოფილიყო შენთვის ზღვარი და განგაცდებინა გარედან წამოსულმა ნარატივმა ეს იქ შენთვის უკვე არაფერი აღარ არის ბუნებრივი და ავთენტური. მოდი მე რო ოპონირება გაგიწიო კი, მაგრამ ეგ რატოა ცუდი, იმიტომ რომ შენ იძახი რომ შენ ესე შენი ქვეყანა არ განგიცდია. ეს თავდასხმა დასავლეთმა აღიქვა, როგორც მთლიან დასავლეთზე თავდასხმა, ანუ მაგას ვიძახი ხოლმე ეს მოწოდებული იყო როგორ რომ სოფლიო წესრიგი რუსეთმა დაარღვია, ის არის აგრესორი, ის არის ფაშისტი, დახოცა ბავშვები და დაესხა დასავლეთს და უკრაინა ეს არის ფარი, რომელიც მარტო თავის თავს კი არა, თვითონ დასავლეთს იფარავს. ეს ხო ნარატივი, ეს ნარატივი. 2014 რატო არ იყო 2008-ში დასავლეთმა უთხრა რომ არის სროლოდ. დაათმობენ, იმიტომ რომ იქნებ მაინც ეს შევაკავოთ დათვი. და მე უკვე ეს ყველაფერი ცლობა, როცა მოდის დონალდ ტრამპი და აი ამ ნარატივს ის პირდაპირ ანგრევს და იძახის რომ არა, ეს სამყარო ეგეთი არ არის. ეს არის თქვენი ლოკალური ომი. მე რო ყოფილიყავი ომი არ იქნებოდა. შესაბამისად ახლა ეს რაღაცნაირად აქედან უნდა გამოვიდეთ. თქვენ არ გინდათ მე აღმოჩნდა რომ ევროპას აქედან გამოსვლა არ უნდა, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში უბრალოდ დამარცხება კი არ ხდება სამხედრო რაც უამრავი მომხდარა მსოფლიო ისტორიაში სხვა ომებში. არამედ ხდება ამ სოფხედოობის, სოფლიო წესრიგის დარღვევა და მთელი პოლიტიკური ისტაბლიშმენტის უბრალოდ მართლა გადარეცხვა, ხო? იმიტომ რომ ისინი სხვა რამეს ქადაგებდნენ. ის მაკრონი ეუბნებოდა, რომ ჩვენ ვიქნებით გარანტორი უკრაინის ტერიტორიული მთლიანობის 2021 წლის შემოდგომაზე. ბორის ჯონსონი სტამბოლში ეუბნებოდა, რომ ნუ გეშინია თქვენ მოიგებთ და არანაირ მოლაპარაკება და ასე შემდეგ. ანუ ეს ხალხი თანათანობით გადის მაშინ სცენიდან. ის კლასი გადის სცენიდან, ვინც ეს ამ ხალხის უკან დგას, ხვდები? და მან ტრამპმა ეს შეცვალა და ამიტომ არის ხა მძიმე დრო, იმიტომ დგას ომი ვერ თავდება, ნარატივს ყველა ებღაუჭება, მაგრამ უკვე უფრო და უფრო მზარდი ნიშანია, რომ სამყარო ეგეთი აღარ არის. და ამავე დროს ჩვენთან ჩდება ნარატივი, რომ გეუბნებია, რომ ხალხო საქართველოს ისეთ მდგომარეობაში იმყოფება, ესე პირდაპირ აი კალკილებურად გადმოტანა იმ ნარატივის, რომ აი იმათ აწყობთ, იმიტომ რომ მოსაზღვრე ქვეყნები ომობენ პირველ რიგში და ამითი იცავს ის ახალგზლიობს რუსეთის ის სანამ იწდება მათ, თუმცა ხო ხედავთ რომ ძალიან იზრდება ეს, ხო პროვოკაცია მაინც ეს შეფრენები. აი აქ არის პრობლემა, ხვდები? და ეს ქართველი ძიძახის რომ იცი რა არის, ხო და ჩვენ უნდა ავირჩიოთ ხარ და უნდა დავდგეთ იმ მხარეს. მე შენ ეუბნები რომ კი, მაგრამ ეს ხო ომის რისკს დის და ჩათრევას და აი აქ იცი რა, იმიტომ რომ არჩევნები ტარდებოდა ბოლო 2 წელს და შარშან. მას უჭერს იმის თქმა, რომ ხო, ანუ ერთმა თქვა ის ერთი რაღაც საოცარი მსახიობი რომ აბა არ ვიომოთ, უნდა ვიომოთ. ანუ ის სხვათა შორის პირდაპირ მაინც თქვა, თვითონ რისი თავი აქ არ ვიცი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ეს ქვეყანა ჩართო მისი ხელიდან ომში. სხვაება იმიტომ რომ საარჩევნო მიზნები გააჩნიათ და იციან რომ ეს ნარატივი წაგებულია, იმიტომ რომ ანუ რას მეუბნები. ეს არ არის უნდა ვიომოთ. ეს არის უნდა დავიხოცოთ და დავმარცხდეთ. იმიტომ რომ ეს არის ომის ლოგიკური შედეგი. დღევანდელ კომუნიკაციაში ყველა სიტყვას თავისი რეალური მნიშვნელობა აქვს, რომელიც სრულიად საპირისპირო შეიძლება იყოს. ისმის? ანუ
უნდა ვიომოთ, ეს რამე გმირული აქტი კი არა, როგორცაც ეს თქვა ატარებს. რეალურად ხალხი პირდაპირ ეს არის ჩვენ ეხა ვიხოცებით და ვმარცხდებით. კი, ჩვენ მანთან მაგაზე ვინც მოგიწოდებს, შენ არ გეუბნები რომ უნდა ვიომოთ, გეუბნები რომ უნდა იომო. ხო, აბა ისთვის ხოს. ჩემი ხდილი გადასახადებიდან ჯარი ისთვის. რა თქმა უნდა, მე უნდა მაგზნობინო შენ თავი კარგად. ამისთვის მჭირდება ეს. როგორც ესე ქართული ენჯეოშნიკოვის ლოგომ ნინო ლომჯარიამ რუსთაველის გამზირიდან განაცხადა, მათ ურჩევნიათ ბომბების ცეცხლისგან იწვოდნენ, ვიდრე იმ სირცხვილისგან, რომელიც განაცდევინა უკრაინისთვის ჯარის არ და სამხედრო ტექნიკის არ გაგზავნამ საქართველოდან. ჩვენ ხო ეს ციტატა ხო მივიღეთ ჩვენ მათგან, მათი ერთ-ერთი მთავარი ნარატივის გავრცელებელისგან, ხო? შესაბამისად, ეს ადამიანები რეალურად ეხლა კიდევ ერთხელ მაგიტომ ამბობ, რომ ეს არ არის ავთენტური, იმიტომ რომ ეს არ მოყოლია 2008 წლის შენ ქვეყანაში მომხდარომს და ეს არ მოყოლია 2014 წელს, რაც მოხდა ისევ უკრაინაში, ისევ რუსეთის ხელით, ხო? და ეს მარტო შენ მაშინ გაგიმძაფრთ ამაზე და მაშინ გახდა შენთვის უკვე რაც ყოველად ამორალური, რაც თეილმა მსოფლიომ გითხრა, რომ ესაა ცუდი. მაინც მიჭირს წარმოდიოდა, რომ შეიძლება ადამიანები უბრალოდ ეცნობიან ამ მსოფლიო პრესას და შემდეგ ბადებენ. მსოფლიო პრესას არ ეცნობიან. იმის წარმოდგენა, რომ პირდაპირ ეს მსოფლიო პრესას საერთოდ არ ეცნობიან, ასო. ანუ არა, ესა აი ტრენდია ეს. ტალღა წამოვიდა ამისი. ტალღა წამოვიდა ამისი, აი ვიღაცა მათთვის მნიშვნელოვანი ლიბერალი ინფლუენსერი ამას დააჯდა და თურმე ესაა ახლა. ჩვენ ეს გვჭირდება ახლა. ეს უნდა გავაკეთოთ. ამაზე უნდა ვიზრუნოთ, ამაზე უნდა ვიზრუნოთ, ამაზე უნდა აღშფოთდეთ, ამაზე უნდა ჩავატაროთ, ამაზე უნდა ჩავატაროთ აქციები და გამოვიდეთ ქუჩაში. მე სულ მინდა ხოლმე დავიცვა ეს პოზიციები, რომ არსებობს რაღაც ერთგვარი ავთენტურობა. უბრალოდ ამას წინათ ეს ჩემი პოზიცია ძალიან დამარცხდა იმ პოზიციასთან, რასაც ახლა შენ მეუბნები. იმიტომ რომ ჩარლი კირკის მკვლელობის არ იყოს ერთ მარტივ თემაზე გაიტესტა. ეს ეხებოდა უკრაინაში საპროტესტო გამოსვლას, ანუ რაოდენი უბედურება არ ხდება და ვადები გაუვიდა, არჩევნები არ ტარდება, მაგრამ ამ ყველაფერზე არ ხდება. აი ზელენსკიმ დახურა რაღაც კანტორა ოკუპაციის ენით რო თქვა ნაბუთუ, მოკლედ ანტიკორუფციული რაღაც დასავლეთის მიერ შექმნილი სააგენტო და ამას მოყვა კარტონების მიტინგები, ხო, ეს დააჭერილი ხალხი გამოსული და ამას აპროტესტებდნენ და აგზნობინეს იმას, რომ აქ ესე არ გაგივა, ამას მოყვა. აი ეს დღე როცა იყო და მოხდა უკრაინაში, გმირ უკრაინაში დაპირისპირება, ჩვენთან ჩამოწვა იმ ხალხზე, ვისაც ჩვენ ყვები, სამარისებური სიჩუმე. მათ არ იცოდნენ რა ეთქვა. იმიტომ რომ ამაზე არ ისე გავიდა დღეები, რომ ვერ დაბადეს ერთი მესიჯი. ამაზე კომენტარი არ გაკეთებულა. და იქ არ გაკეთებულა. მათ არ იცოდნენ ვისი მხარე უნდა დაეჭირა. რა თქმა უნდა. და უყურე თუნდაც ის ხალხი, ვის თვითონ უკრაინაში გამოვიდა რა და ეხა მაგ კონტინგენტს ნახავდი, ხო? იყო ჩვენთან რა კონტინგენტიც გამოდის. კი ბატონო. ეს ხალხი მაგალითად ქუჩაში აქციით არ გამოსულა, როცა ოპოზიციური არხები აიკრძალა, როცა ოპოზიციური პარტიები გავხდა, ან მაგაზი არ გამოვიდნენ და ამათვის ეს აღმოჩნდა ისეთი მიუღებელი რამ, რომ ეხა ამას თუ იქ უტარებ შენ ომში მყოფ ხელისუფლებას, მედიის აკრძალვას და პარტიების აკრძალვას. მოდი კაცო, ეხა ესეც ომში მყოფ ხელისუფლებას ხო ჭირდება ესე იგი თავისი ინტერესების. ის იქაო, მაგრამ ეს იყო იქ სამ მეთოდური რაღაც ინსტრუქცია იქაურობისთვის. აქ დაავიწყდათ მიცემა და მაგრამ აქ გაიჭედა რა, იმიტომ რომ აი მაგალითად ამის მაგალითი კიდე რა არის, იცი? აი სანამ ელჩი ჩამოვა და წინა ელჩები სანამ იყვნენ ამერიკის საელჩოს, აი რომ გადახედო შენ საქართველოში ამერიკის საელჩოს Facebook გვერდს, ან არაფერს არ წერს, ან საერთოდ რა წერს, ან რაღაც ურაზროვანს რაღაც ჩულეტას და გადახედო ამერიკის საელჩოების გვერდებს ისეთ ქვეყნებში, როგორც არის ბელორუსი, რუსეთი და სხვები. ანუ ყოველ დღე რაღაც საგანმანათლებლო პოსტები, ასე შემდეგ, სრულიად სხვა ტიპის ინტერაქციის, იმიტომ რომ შენთვის სხვა ტიპის მოხმარება, შენ აქ იციან, რომ აქ პროუკრაინელობა ძალიან მნიშვნელოვანი რამეა იმისათვის, რომ განისაზღვროს ქართული ქცევა, ანუ საქართველოს მონაწილეობდეს უნდა აი ამ დაპირისპირებაში. კი, მაგალითად რუსეთი უკრაინაში შეიჭრა ამერიკის საელჩოს რუსეთში არ დაუპოსტავს, რომ შავი დღე გათენდა რუსული დემოკრატიისთვის, მაგრამ შავი დღე გათენდა ქართული დემოკრატიისთვის დაპოსტეს, როდესაც ფარას ქართული ვერსია გავიდა პარლამენტში განსახილულად, გახსოვს?
ამ კალიბრის რა უნდა დაარქვა მაგას საერთოდ შედარებაც ხო არ შეიძლება ამის. როგორ შეიძლება ეს იყოს შავი დღე დემოკრატიისთვის და ანალოგიური კომენტარი შენ არ გქონდეს გაკეთებული და იბაზე არ თვლიდე რომ ასეთი არის. კაი, ბოლო 1 წუთი დაგვრჩა და ბოლოს აი ესეთი საკითხი დავამთავროთ. კი, აი ესეთი თემით დავამთავროთ, რომ 4 ოქტომბერი მოვიდნენ, გამოხატეს, ამას შეუერთდა ყველა ეს ადამიანი, ვისაც მნიშვნელოვანია რომ დააფიქსიროს ეს პროტესტი, მაგრამ ეს უნდა გადაითარგმნოს შემდეგ რაღაც აქტში, ქცევაში, ხო? მშვიდობიან დამხობაში, როგორც თვითონ ესე იძახიან. ანუ ეს ყველაფერი მე ვერ ხვდები რა უნდა მოხდეს იმაზე მეტი რაც შარშან ხდებოდა სიტყვაზე არჩევნების შემდეგ, ხო, როცა ეს საპროტესტო გამოსვლები იყო და ჩვენ ნახეთ რომ მაშხალების სროლა, ცეცხლის გახსნა, დანთება და აი ეს ყველაფერი რა პასუხს იღებს და ეს რო არ გავა, ეს ჩვენ ყველამ ნახეთ. ანუ ამის გაკეთებას აზრი არ აქვს, მაშინ მიდიხარ რაღაცა პოლიტიკურ თვითმკვლელობას დიდი ხანია წასვლები არიან, მაგრამ ის სხვასაც წირა, ხო, რაღაცა ამას აზრი არ აქვს. სხვა მეტი გზა დარჩენილი არ არის. და ამავე დროს მაინც ბევრ ადამიანს იმედები გათენდება 5 ოქტომბერი გაუწევს. თუ ეგ არის მშვიდობიან და ხო რასაც ჩვენ უყურებთ მაგალითად ნოემბრის შემდეგ აქციებში, თუ მაგ ტიპის მშვიდობიან დამხობაზე საუბრობენ ეს ადამიანები, მაშინ მაგას მოყვება მშვიდობიან. და შეიძლება რომ მაგალითად თქვან მე 5 ოქტომბერს რომ ჩვენ გვინდოდა ხალხო წადეთ, მაგრამ თქვენ თურმე არ გინდათ და წავედით ახლა სახში დავიშალეთ. არ გამოდის ეს ამ. მაგას რა უნდა არ მაგას არ თქვენ, მაგრამ ნუ ანუ რაღაცა რეალობაში დაბრუნება არ არის. მნიშვნელოვანი არის რომ მათი იცოდნენ ის რომ მშვიდობიან დამხობას შეიძლება მშვიდობიან დარბევა მოყვეს. და ამიტომ მაგ ხრივ განსაკუთრებულ სიფრთხილე მართებთ. საქართველოს მოკლედ არის პოეტური ქვეყანა და მე დღეს ხაშუც ერთ მეგობართან ვლაპარაკობდი აი რაღაც არქეტიპულ ფილმებზე. მე ამაზე უნდა ვილაპარაკო შემდეგ იმას რომელიც ძალიან დიდი გავლენა მოახდინა აი მენტალობის ფორმირებაზე რა და საბჭოთა კავშირის მასშტაბით ესეთი რამ იყო დანელიას ფილმები, ლოკალური მასშტაბით ეს არის ელდა შენგელაიას ფილმები და ცისფერი მთები, შერეკილები, ეს ისე აისახა რომ იქცა ადამიანების ქცევის პატარნად რა. და ეს შერეკილების რწმენაში მდგომარეობს, რომ ის ზღაპარია და მაინც გაფრინდებიან და აი ხო გაფრინდნენ. და აი ამ ადამიანებს წამდა სხვა შორის ზოგიერთ ლოგოთაც აქვს ეს გამოყენებული თავის რაღაც საპროტესტო პოსტერინგში რომ გავფრინდებით. თუ აი შერეკილი უნდა იყო და რომ ეს კარგია და ეს გმირობა არის და ეს მე ეხება სადღაც აი ამ რეალობას რა. იმ საბჭოთა მე ერთგვარ სევდიან პერიოდში გადაღებული ფილმი როცა ადამიანს სჭირდებოდა ეს ალუზია, ხო? დღეს გადაიქცა სერიოზულად სამოქმედო. ჩვენთან ხო ძალიან დიდი პრობლემა არის კონტექსტში ჩასპის. საკითხის კონტექსტში ჩასპის. სამომედ ამოგლეჯვაში ვარ ძლიერ. დიდი მადლობა ბაჩო, ძალიან საინტერესო დიალოგისთვის. ჩვენ ბუნებრივია გავაგრძელებთ და კიდევ ბევრჯერ მოგიწევთ სტუმრად. მე კი გემშვიდობებით ხუთშაბათამდე დროებით.